дат ვიტამელი იყო და რა იყო რა იყო ერთი გლეხი კაცი ერთი პარაცხვრისა და ერთი გოგონას მეტი არაფერი ყავთ მეწველცხარში თვითონ დადიოდა და ბათკანში გოგონას გზავნიდ ერთ დღეს გოგონამ ადრე ვერგარეკა ბათკენები გზაზე დაუცხა პარადაემურა და ვერ იქნა ვეღარ გაშალა იჭდა და ტირო ამდროს მელია მ გამოიარეთ ჰკითხა რა გატირებს გოგონავ რა დაგემართაო ბატკანი და მემურა და ਵეღარ გამიშლიო უპასუხა გოგო თუ ერთ ბატკანს მომცემ უთხრა მელია მე გაგიშლიო მოხცემო თეთანხმა გოგონა მელია სასწრის მისაცემი ბატკანი გაიყვანეს და ხეზე მიაბეს მელია შევარდა ბატკნებსში და კუდის ხნევა დაიწყო. ბატკნები დაბრტყნენ და გაიშალნენ. ხეზე მიმული ბატკანი მელია მწამოიყვანა. სიხარულით ფეხზე зლივ ზღაइदგა. მელია ძალიან უყარდა თავისი ბატკანი და მუდამ პირით უზიდავდა ბალახს. გაუკეთა ერთი საхლი და იმაში ყავდა. საღამოში რომდაbrundeboda, ერთამაშებოდა პადარაბატკანს და ორივენი ხარობდნენ. ერთ დღეს დათუნა შენიშნა რომ მელიას ბატკანი ყავდა და იფიქრა როგორ მე უნდა შეუჭამო მელია რომ შინდაbrundeboda ფეხს შეყოფდა კარში და ბატკანს დაუძახებდა ბეკეკო კარი გამიღე მე დედა შენი ვარია პირში ბალახი მიჭირავს ზუზუებში рძე არის ბატკანიც დაინახავდა მელიას პატარათაც და გაუღებდა კარს ეს სიტყვები დათუნას დაიხზoma ერთღე როდესაც მელია სხვაგან იყო ბატკნის სახთან მივიდა და ბოხი ხმით დაუძახა ბეკეკო ყარი გამიღე მე დედა შენი ვარია პირში ბალახი მიჭირავს ძუძუებსში რძე არის ბატკანმა დაუძახა აბა ერთი თათი შემოყავი და თუთა შეყოთ თათი მაგრამ გიდი და ბანჯგულიანი თათი ხონდა იცნო ბატკანმა და უთხრა წადი მე ჩემი დედობილის თაც კარგად ვიცნობ. შენ ის არ ახარ. იმას პატარა თათი აქვს და შენ დიდიო. დარჩა დათვი გაწმილებული. გააბრასდა. რადაც არუნა დამიშდეს ეს ბატკანი მაინც ხელ თუნდა ვიგდო და წავიდა წერიში. ავდრიანი დღე იყო. წქმსებს ცეცხლიენტო და ირგული შემოსqdmodnen. დათვი გადაውხდა. და ფთუეს მწნემსები თვითონ ნაცარში ამოითუთხნა გაიტრуса თათი და წავიდა ისევ ბატკნის სახლIsaac-ენ მივიდა კართან შეყო ჭუჭრუტანაში თათი და წვრილი ხმით დაუძახა ბეკეკო კარი გამიღე მე დედა შენი ვარია პირში ბალახი მიჭირავს ზუზუებსში რძიარია ბატკანმა კარი გაუღო და თვით შევიდა მაგრამ მაშინვე კი არ შეჭამა უნდოდა მიზეზрами პოვნა. გადაგორ, გადმოგორდება ბატკნის წინ და აბოყინებს და ეტყვის: "ეგрахкен ბეკეკო, შეუზრდელო. მე არაფერი მიკნია." უპასუხებს ბეკეკო: "სუ, თორემ შეგჭამო." ხელსაც ვერ מחლებო, ნიუკებს ბეკეკო მელიას იმეტი აქვს. გადაგორდება და თვით ისევ დააბოყინებს და ეტყვის: "არც ახлахкен შეუზრდელო. არაფერი წარმიკნია." ბეგენკო შეჭამო დაემოკრადათი ხელსაც ვერ מחლებო მიუგებს ბეგენკო დათმა დაიჭირა პატკანი მაგრამ მელიასი ეშინოდა და ფლატკი არ შეჭამა ნახევარი მას შეუნახა გამოვიდა დათვი და მელიას შეეფეთა მელია მაშინვე მიხვდა რა ამბავიც მოხდებოდა დათმა დაუძახა ძმის ძლო პატკანმა გამაჯვრა და შევჭამე მაგრამ ნახევარი შენ შეკინახეო მადლობელი ვარ მოახსენა მელია ბატკნის ხორცს არაფ ჭამ ბიძავ რაც ძრავჭა ისიც შენ შეჭამე მე მინდა ნასუქი დეკეული ხორცი ჩამო და შენს გაჭამო აკახლოს ხორცილი დაივიდეთ ბოსელს დაвецეთ ყველანი მტრალები არიან ვერაფერს გაგვიგებეთ და შექრჩებაო დათს ძალიან გაუხარდა წავიდეთ წავიდნე მარტლც შევიდნენ ბოსელში წააქციეს ერთი სუკანი ད་კეული მიაწყა დათვი და მელიას უთხრა მოდი ერთი ჩვენ შემოვძახოთ მაყრულიო მელიამ უთხრა მე ხმა ჩამიწყდა შენ ბოხი ხმაგაქ შენ შემოძახეო დაიღრიალა დათვმა თავისებურად გაიგონეს დათვის ღრიალი მაყრებნა გამოცვიდნენ მელიამ ფხაჭა გაadina კარის ძირიდან და თავს უშველა დათვი კი დარჩა მაყრების ხელში გამოიყვანეს ჩვენი ბიძა და ნეფედედო ფრიშეს აქცევად ტრავიკა აწურეს. ტრავ გაძრობილმა დათმა როგორღაც მოახერხა გაkcევა და თავს უშველა. ძალიან გაჯავრებული იყო მელია. დღედაღამ ეძებდა, უნდა და ჯავრი ამოეყარა. ერთ დღეს დაი ნახა მელია ჯაგის ძირში ზგორაზე და წავიდა მისკენ. დაი ნახა მელიამ და თვითcos ვერიცნო პირიმოარი დათმა დაუძახა. აბამან დამიცადეო მელია მიუგო ხმა ჩემი ბიძისა მაგრამ ეს ცითელ-კითელი თანსაცმელი კი იმისი არ არისო გამოუდგა დათვი მელიას მელია გაძვრებოდა ეკლიან ჯაკში ნელ-ნელა და კუც მიუშვერდა დაც რომისიც შეეტყვები მისძლ და დათვიც იკაწრებოდა სდიოდა სისხლი და ყვიროდა მელიაკი კაექსეოდა და ახლა სხვა ჯაკში წამოსკუპდებოდა. მერე მელიამ დაუძახა. "オーღონდ ნუ მაწვალებ და მე თვითონ მოგარჩენო." "როგორაო?" დაუძახა დათუმა. "როგორა და ამგვარად? ხომ კი ნახasz, რა სუშვრებიან მეცხარეები მგლისგან და გლეჯი უცხვარს." "წად! სახნის საკვეთი მოიტანე, გავახურებ." და دقდაღა და მორჩებიო. და თვითავიდა მოიპარა სახნის საყვეთი და მიუტანა მელიას მელია გაახურა სახნის საყვეთი და უძახა მწემსებს შეაკრევინა ფეხები და თვითს ათვის დაუთხრა უნდა დავდაღო და მოვარჩინო დაუწო დააღვა მელია იყო ყვირილი დათმა როდესაც კარგა აღრიალდა მელიამ ბიძას გაუხსნა ფეხები და უთხრა ახლა მოვნახავ გოდორს ჩაგიგებ თივაბუმბუს ჩა сам შეក្តა ბეცვიამოგივაო მოაწნევი ნახე გოდორი მწễmსებს ჩასვაში გადაუცნა თავი და გააგორა აგორა აგორა და ერთი კვდის თავზე აიტანა იქ წიხლი კრადა ძირს გადაუშვა თავად კვდის წვერზე დაჯდა და ამღერა ახტებადა დახტება ეს სულბოროტიანი დაჯდება და უცქერის ხოსრო დოვლათიანი